Kahagaladze, culturii speros წარმომადგენლებ შეხვდა თბილისის მერობის კანდიდატმა, კულტურის მიმართულებით დაგეგმილ პროგრამებზე, განსახორციელებელ ურბანულ პროექტებზე, ასევე ავარიული კორპუსების სახლის ჩანაცვლებასა და ძველი თბილისის რეაბილიტაციაზე ისაუბრა. Kahagaladze, კულტურის წარმომადგენლებს მხარდაჭერისათვის მადლობაც გადაუხადა. Tu ra proiecte bizgan forțele baz gegmaut, rogor tar mogut genia, kala kizgan tareba, mom de not kit izgan molobashi, congratuli raione bismihedit, ugne bis, kuce bismihedit, tu ra samușa obiect neba, kan forțele baz, alian didi madlova mida, kada uhadu, koelas, harda ceristuis, tanat gomistuis, da, cven, cveni sakmi, tam pati visemas, da, am siparus, da, vabrune, tauci. Ce mi survilidat hona, zutatrom, uturuli tradiție, bisșenar ciuneba, kala kizmaștavit, maximalurat. Ბავშვების ჩაბმა, მომავალი თაობების ჩაბმა, ქართულ ხალხურ მუსიკაში, ტრადიციულ გალობაში, ეროვნულ მუსიკაში, ეს არის ჩემთვის მთავარი პრიორიტეტი. Მე მოვედი, რომ მეთქვა ამ ადამიანისათვის ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ჩემს მეგობარს, ჩემს მოწაფეს, ჩემს სახიობს და ჩვენი ქალაქის და ქვეყნის გამორჩეულ პიროვნებას ნიკო გომელაურს გაუკეთა ესეთი ნიკო გომელაურის გამზირი თავისუფალი თეატრის წინ.